ესეც შავთელის ქუჩა. ულამაზესი შავთელის ქუჩა. ისეთ სასიამოვნოა აქ მოსვლა, რომ მეტი ვერ შეიძლება. ამ პიანოზე ხანდახან უკრავ ხორმე. ხშირად არა, მაგრამ დამიკრავს რამოდენიმეჯერ. ძალიან ლამაზია აქაურობა. ალხის აუზღვინოს ერთობა, ეს ადგილი არის ძალიან ლამაზი. შეხედეთ, ულამაზესი. სადღესასწაულო სახლებს გავს რა. მაგარია. ეს გზა მიდის გაბრიაძის თეატრისკენ. აი ეს გზა. ლამაზია თბილისი. განსაკუთრებით მაშინ, როცა ბევრი ტურისტია შემოსული. ყველაფერი განათებულია, ყველაფერი ცოცხლობს. ეს არის ჩვენი შეუფასებელი ანჩეს ხატი და უძვირფასესი. და ესეც ჩვენი ადგილი, სადაც არის გაბრიაძის თეატრი, რატომღაც არ არის განათებული. მე მგონი მხოლოდ ასე უნდა იყოს განათებული, ხალხი ელოდება საღამოს პროგრამას. სხედან და ელოდებიან. ესეც ასე გადაღებულია.